ადამი და ევა სავარაუდოდ თეთრკანიანები იყვნენ. კი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ფერატკანიანი ადამიანები არიან სხვა ადამიანები. რაც შეეხება ფერატკანიან ადამიანებს, მათთან დაკავშირებითაც გვაქვს ჩვენ სწავლება წმინდა წერილში და ქამის მოდგმაში იბადება ფერატკანიანი ადამიანები ქამის შტოში. მაგრამ ესე იგი ძველი ერთ-ერთი კომენტატორი წმინდა წერილისა ლოპუხინი ამბობს, რომ ქამი გაშავდა ცოდვის გამო. ეს არის დაახლოებით მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში გაჟღერებული აზრი, მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში, რაც აბსოლუტურად არ არის გაზიარებული ეკლესიის სწავლების თანახმად. ეს არის მისი კერძო აზრი. ლოპუხინი არც წმინდა მამა, არც ეგზეგეტია, უბრალოდ კომენტატორია. და ის, რომ მისი კომენტარები წმინდა წერილთან დაკავშირების არ არის ძალიან ძლიერი, ამაზე მეტყველებს ის, რომ მან დანერგა ამგვარი სკოლა. წმინდა წერილის ყველა წიგნი და ყველა მუხლი არის, ასე ვთქვათ, განმარტებული მის მიერ. რომელ ხასაც, რომელ ტრადიციასაც ჩვენ წმინდა მამებთან ვერ ხვდებით. წმინდა მამები მხოლოდ ამახვილებენ იმ თავზე და იმ მუღლზე ყურადღებას, რომელიც არის მნიშვნელოვანი და რომელიც არის განსაკუთრებულად წარმოსაჩენი და არა ყველა მუხლი და ყველა თავი. ამიტომ ამ კუთხითაც, ანუ ამ ეგზეგეტური სკოლითაც და ამ მიდგომითაც არ არის ეკლესიის ტრადიციასთან თანხვედრაში, ამ სტილისტიკითაც არ არის თანხვედრაში ლოპუხინი და მით უმეტეს სწავლებაც არ არის ეკლესიური. ეს არის მისი ერთი კერძო აზრი.